გამარჯობა, ეს კურიერის სპეციალური გამოშვებაა. მე ჟურნალისტი დათო კაკულია ვარ. ჩემთან ერთად დღევანდელ ეთერში ჩემი კოლეგები ბექა პატურაშვილი და სანდრო კაჩახიძე წარუძღვებიან. ასევე შემოგთავაზებ ჩართვებს კიევიდან, ბრიუსელიდან და ვაშინგტონიდან. უკრაინა ცეცხლის ალშია, გახვეული კიევი რუსეთის საოკუპაციო ჯარების მოსაგერიებლად ემზადება და ქალაქში ცოცხალ ძალას და სამხედრო ტექნიკას პოზიციებზე აყენებს. მეორე დღეა რუსული არმია ცდილობს უკრაინული არმია გაანადგუროს და ქალაქები დაიკავოს, თუმცა უშედეგოდ. Უფრო მეტიც, ყოველ საათში კარგავს სულ უფრო მეტ ჯარისკაც, სამხედრო ტექნიკას და საფრენ აპარატებს. იარაღი ხელში სამშობლოს დასაცავად უკრაინაში აიღო ყველამ მეზობიდან დაწყებული უმაღლესი რადას დეპუტატამდე. Ucraina Kievis dasat savat emzadeba, chotakhnis tsini video mimartva gaavrtsela Ukrainis prezidentma. 42 საათია ომის დაწყებიდან რუსეთმა შეტევითი ოპერაციების ინტენსივობა გაზარდა, განსაკუთრებული აქცენტი კიევზე კეთდება, რომელსაც არ ტოვებს ამ დრომდე ქვეყნის ხელისუფლება. ცოტა ხნის წინ ვოლოდიმირ ზელენსკიმ ვიდეო მიმართვაც გაავრცელა, როგორც დავით შენაღრიშნა, რომელიც კიევის ქუჩაშია გადაღებული. პრეზიდენტთან ახლავს აპარატის თანამშრომლები და პრემიერ-მინისტრი. მე შეიძლება ბოლოჯერ მხედავდეთ ცოცხალს, თუმცა ვიცავთ უკრაინას, ვიცავთ ჩვენს დამოუკიდებლობას, ჩვენს სახელმწიფოს, დიდება ჩვენს დამცველებს, დიდება უკრაინას. Ამბობს ქვეყნის პირველი პირი. ერთს მიმართა პრემიერმა შმიგალმაც. Რამდენიმე წუთის წინ გავრცელდა ზელენსკის ახალი ტვიტიც, რომელშიც წერია, რომ მან ჯო ბაიდენთან ომის საწინააღმდეგო კოალიცია და სანქციების გაძლიერების საკითხი განიხილა. ამისთვის შტატების პრეზიდენტს, უკრაინელმა კოლეგამ მადლობა გადაუხადა. Საღამომ მშვიდობისა ყველას. Ფრაქციის ლიდერი აქ არის. პრეზიდენტის აპარატის უფროსი აქ არის. Premier-ministri Shmigali აქ არის. Prezidenti აქ ვარ. Ჩვენ ყველანი აქ ვართ. Ჩვენი სამხედროები აქ არიან. Მთელი ჩვენი მოსახლეობა. Ჩვენ ვიცავთ ჩვენს დამოუკიდებლობას, ჩვენს ძალას და ასე გაგრძელდება. Დიდება ჩვენს დამცველებს, დიდება უკრაინას. Слава нашим захисникам, слава нашим захисницам. Слава Украине. Шановні українці, бажаю вам здоров'я і перемоги. Українелебо, гісурებთ მშვიდობას და ჯანმრთელობას. Უკრაინა უკვე ჩართულია დიდომში, ომში რუსეთის წინააღმდეგ. Უკრაინელ ხალხსა და უკრაინელ მებრძოლებს უწევთ წინააღმდეგობის გაწევა ოკუპანტებთან. ყველა ფრონტზე ჩვენ გვიწევს ჩვენი ტერიტორიების მიწების დაცვა. 10000-ობით უკრაინელი იცავს სამშობლოს. Ჩვენი ეკონომიკა აგრძელებს მუშაობას ყველა რეგიონში. Მიხოთ მткиცეთ და ძლიერად ყველა სამხედროები, მოხალისეები, ქალაქები. Ჩვენ ყველა ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და თავისუფლებას ვიცავთ. Армия სტაბილურად იბრძვის, თავს იცავს მტრისგან. Стабильური მდგომარეობა გვაქვს სამხედრო ტექნიკისა და ინფრასტრუქტურის კუთხითაც.